ფუნქცია გამრავლების საქმე უფრო იოლად გადგეს განაჩენი, არ იყოს უთხوارი მტკიცებულებები, ასკარა და დამაჯერებელი შეიცვალოს. იგივე მაგალითად თუ იყო აქამდე რომ ჩამონათვალე რა შემთხვევაში შეიძლება აიცილო მოსამართლე და იქ სხვადასხვა პუნქტებია რა შემთხვევაში შეიძლება ვიცი აცილება მოსამართლეს ან პროკურორს. და ერთ-ერთი პუნქტი არის რომ არის სხვა გარემოებები, რომლებიც ერთს ბადებს მის ობიექტურობასა და მიუკერძოებლობაში. ეს პუნქტი ამოღებულია. ანუ ნებისმიერი ისეთი გარემოება შეიძლება იყოს, რომელსაც ყველაფერს ვერ ჩამოწერ, ხო? და გამოვლინდა რაღაც გარემოება. დღეს არა კონკრეტულად გიწერენ, აი ამას თუ არ ეთარდება, არ ეთანხმება, მაშინ ამას ვერ გაცდები, რა თქმა უნდა ახალი გარემოება გამოიკოცოს, შენ აცილების საფუძველი არ აქვს. რა ვიცი, კიდევ ძალიან ბევრი ის არის ცვლილება. ისაუბრა სასამართლო პროცესების გადაგროვის პრობლემა. არ არის მარტივი შემთხვევა, როდესაც მაგალითად ამბობენ, რომ არ არსებობს დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. კი ბატონო, მაგრამ იმ ქვეყნებში პათოლოგიურად ისაუბრა ტექნიკური საშუალებების არსებობაზე და მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი ნდობა სასამართლოს მიმართ. არის მაღალი. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში სასამართლოს მიმართ ნდობა საზოგადოების არის დაბალი და მე როგორც იურისტი მოქალაქე სერიოზულად მაწუხებს, მაგრამ ჩვენ ამ პრობლემას ვერ გადავჭრით. როგორც ჩაშანი იღებდნენ ამ ცვლილებებს და ამბობთ, რომ არასწორია ხო? არასწორია, თუ სასამართლო პროცესზე ვიღაცა იქცევა არასწორად. მოსამართლეს აქვს ხოლმე ბერკეტი, რომ დააჯარიმოს, გააძევოს, დააპატიმროს, ბოლოს და ვიცით რომ დაუპატიმრებია, ხო? მაგრამ და პოლიტიკოსები იქნებიან თუ ჟურნალისტები თუ წესით ხარობენ, არსებობს ამის კანონი და სასამართლო პროცესში უნდა იყოს წესები, რა თქმა უნდა, მაგრამ პროცესის დახურვა გამოსავალი არ არის, პროცესის დახურვით რა შედეგი მივიღეთ? საზოგადოება ვერ ხედავს მასაჯულება როგორ ხორციელდება. საზოგადოება ხედავს პროკურორს, რომელიც საუბრობს მასაჯულებაზე. პროკურორმა მასაჯულებაზე არ უნდა ისაუბროს. პროკურორმა ისაუბროს ვალდებაზე, სახელმწიფო ინტერესებზე და მასაჯულებაზე უნდა ისაუბროს მოსამართლე. და მნიშვნელოვანი საკითხი. შევახსენებ თუ არსებობს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, შეიძლება ვცდები, მაგრამ მე ისე მახსოვს, თუმცა შეხვდა ცოტა ხნის წინ ანტიკრიზისულ საბჭოს, ევროპულ ანტიკრიზისულ საბჭოს პარლამენტში, იქ იყო ამ თემას საუბარი და წერილობით მე მაგალითად პარლამენტში ვერ გვერდით მაქვს საკითხული, წერილობით გავსურდა ინფორმაცია, რომ გადაიხედება ეს საკითხი. სასამართლო დარბაზების გადაღების საკითხი. კანონში დღესაც წერია, რომ მოსამართლეს თვითონ საკუთარი ნებით შეიძლება გადაიღოს სასამართლო პროცესში, მაგრამ კითხვას ვსვამ, ვინ წყვეტს ამას? თუ პროკურორმა დაასაბუთა შრომგომლობით, რომ უნდა იყოს თომა გადაღებული. ეს რამხელა რამდენია ალბათობა იმისა, რომ ეს დაკმაყოფილდეს. და მეორე, ნაფისაჯულების შემოღების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გადაღება არ მოხდეს სასამართლო პროცესის და ნაფისაჯულების ცნობადობა რო არ განხორციელდეს, არ გამჟღავნდეს მათი ვინაობა, მაგრამ ჩვეულებრივი პროცესების გადაღება შესაძლებლობა აუცილებელია საზოგადოებამ ყოველ რომ გაიხსნას, რომ მასაჯულება არის ქვეყანაში და მოსამართლეები არიან, რომელსაც უნდა დაამტკიცონ და რომ ისინი დამოუკიდებლად ახორციელებენ მასაჯულებას. აქ ამ შენიშვნებზე აღარ-გამძლეობები კონკრეტული შენიშვნები ჩავნათ თვალსა ესეთ ჩვენი ორგანიზაცია შემთხვევაში ახალგაზრდების ასოციაცია როგორც 2004 წლიდან მოყოლებული დღემდე ცდილობდა ამ პროცესში მონაწილეობა მიიღო იმისათვის რომ რაღაცა გაუმჯობესდეს. ამ ეტაპზე ჩვენ კვლავ გავაგზავნებთ თუ სამუშაო შეხვედრები იქნება და მონაწილეობა ამ პროცესში, მაგრამ არ შეიძლება ცენტრში შევიდეთ, არ შეიძლება ჩვენ მივიღოთ იმისათვის რომ პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ პირველი იანვრიდან უნდა გქონდეს ნაფისაჯულება. ჯობია არ იყოს პირველი იანვრიდან ნაფისაჯულება, იყოს ცოტა მოგვიანებით და მივიღოს ისეთი კოდექსი, რომელიც რაღაცა შეიძლება. გაიგებია ბატონო, დღეს ცუნამი მოდის დემოკრატიული ძალის და საერთოდ სამწუხაროდ მიღება ეს დოკუმენტი. ხოთი შენ მაყურებელი შემოვიყვანოთ ბატონებო და გისმენთ ახ ეთერში ხარ? გისმენთ. დიახ ეთერში ხარ. ალო? დიახ. ბატონო დავით. დიახ. ისა გაწუხებ ძალიან დიდ ბოდის გიხდით, მაგრამ ძალიან განყარებული დედა ვარ. გისმენთ? ისა რა ქვია, ჩემი შვილი, რომელსაც უმამოძვდი, მეორე კიდე ჩავარდნილი პირველი ჯგუფის ინვალიდი და მე მეორე ჯგუფის ინვალიდი. მოხდა ისე, რომ ეს აღარაა საჭირო, როგორ და რა, არასწორად დაიჭირეს. მითეს ყველაზე საშინელი მუხლი 177-ის მესამე. მერე საპროცესო ძლივს კაპიტალის მოვაგროვე 1000 გადავეხადეს ყველაფერი და კარგი ძვირფასი პირველად 26 წლის არც ნასამართლები არც არაფერი სულავსი არაფერი და ნუ კარგი 6 თვენახევარი გავიდა. ხო ვისთან არ მივედი პრეზიდენტის ზაგარეიშვილმა კი დიდი სიამოვნებით იქით ვითომ სამი განცხადება. დარჩენილია 5 თვენახევარი. უმძიმესი ავადმყოფი დედა და პირველი ჯგუფის ჩავარდნილი ძმა, რომლის პატრონი იყო ეს.
ხო და აი მაინტერესებს რა, აი ტელეფონი წერია ამ განცხადებები რომ შევიტანე. ჩვენ ახევარია ბრეკავ და მე ვერცერთხელ ვერ მოვხდი. და ბრეკავ ხო ერთადერთი კანცელარიაში და მეუბნებიან ჩვენ კომპეტენციაში არსებობს. ხო და ამ ნომერზე დარეკეთო. აი ეს ნომერია ხო 28 27 39 არ არსებობს რომ აქ მოხდე. ხო და აი მაინტერესებს აი რანაირად მოვიქცე ადვოკატი თუ ყავს ხალხად. ხო და თუ ეს არ იქნება არ ეკუთვნის მისგან არ ეკუთვნის არ მერე ადამიანები რო ვიცხო თუ რა იურისტებთან მივდივარ მეუბნებიან კი როგორ არა ეკუთვნის და რო ადვოკატი თუ ყავს როგორ არა ყავს ადვოკატი ხომ თქვენმა ადვოკატმა უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში პროკურორს იმითაც თუ თქვენ სრული გაქვთ საფუძველში თანხმობა გაგონოს კიდევ ერთხელ გავმეორებ რა არის ამ შემთხვევაში კი ბატონო ეს არის საკითხი ნუ ამ ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა როგორც ბატონმა გელა აღნიშნა კონსტატაციის გაცემა ეს კოპიტაპერტაში არასწორია იურისტის მხრიდან მაგრამ მე როგორც მივხვდი ამ შემთხვევაში გარკვეულწილად თავაზობს ანუ ოჯახური აქვს საკუთრში თანხმობა გაფორმდეს და პასუხს ვერ იღებს და ადვოკატის როლი აღნიშნავს რომ ადვოკატი აუცილებლად უნდა არსებობდეს საკუთრში მაგრამ ხანხა შეუბრუნებია გადაუხდია და ორთენ ახსენებია გადაუხადა თუ არა ეს არ ხსენებია ბატონო დავით იმედი მაქვს რომ რაღაცის გადახდა არ მოხდა ამ გზით ეს იქნებოდა სრული უკანონო კრიმინალია აი ეს საინტერესო ბატონო დავით ესეც მიანიშნებს პრობლემზე რა პროექტია რა საპროცესო შეთანხმებით ავკარგიანობაზე არაერთი თქმულა და მე ვფიქრობ რომ სამწუხაროდ ინფორმით გადადის აფორმითად დღეს მოქმედ კანონშია პროექტის გადადის მაგრამ დღეს ერთ შეხვედრაზე ამ თემაზე ერთ ადვოკატმა იკითხა რომ კი მაგრამ რატომ არ უნდა გქონდეს ფორმალურად უფლება ადვოკატს რომ მოითხოვოს საპროცესო შეთანხმების დადება და ეს დავფიქრდი დღეს კანონი არ აქვს ამაზე შეიძლება კანონში არ წერია თქვენ შეგიძლიათ შეთავაზოთ პროკურორს საპროცესო დამიდევა მაგრამ სრული დისკრეცია სრული პროკურორის გადასაწყვეტია თქვენ საპროცესო დაგიდებენ თუ არ დაგიდებენ მე დავფიქრდი რატომაც არა ხო მივხვდი რომ მარტივია ამ შემთხვევაში თქვენ ჩვენს ადვოკატს მიეცემა უფლება რომ მოითხოვოს საპროცესო შეთანხმების დადება ამ უფლებას მოყვა ვალდებულება ხო შესაბამისად პასუხის გაცემის ვალდებულება უნდა არსებობდეს და რაღაცა შეიძლება პასუხის გაცემა არა ხო არას მომოყოს არა იმიტომ რომ არ გვითანამშრომლებით არა იმიტომ რომ ისეთ დანაშაულია რომელზეც საპროცესო დადება არ შეიძლება არის რაღაც დანაშაული რომელიც მივიჩნევ ჩვენ წამება იქნება მკვლელობა თვალშეშინებდეთ რომელიც არ უნდა დაიწყოს საპროცესო შეთანხმება მაგრამ ეს ვალდებულების წარმოშობა გარკვეულწილად არსულებს მაგრამ უფრო სამართლიანად ხსნის ხო სამართლებრივი ორგანოების საქმიანობას ამიტომ ამ შემთხვევაში ასულსგებლობა ყველა უნდა ავიღოთ ჩვენ ადვოკატებმა თუ ასე ვთქვათ პირება რომელიც აქეთა მხარეს არის პროკურორებმაც და სასამართლომაც ძალიან ხშირად ჩვენ კამათობთ ხოლმე რა როლი უნდა ქონდეს მოსამართლეს გვიხდება იმის კითხება რომ მოსამართლემ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა მაგალითად დაგარალებული ცნობა დაგარალებული ცნობა პირის არ არის მარტივი დეტალი მაგალითად მოგიყვანთ 7 ნოემბრის დაგარალებული 7 ნოემბერს დაგარალებული მოქალაქეები რომელთა საქმეები ჩვენ ევროპის სასამართლოში წავიღეთ იმიტომაც წავიღეთ ევროპის სასამართლოში ერთი წლის განმავლობაში ცდილობდით რომ მათთვის დაგარალებული სტატუსი მიეცათ და მათ უარი უთხრეს ეს რო ჯერ კიდე არ არის დადასტურებული დანაშაული მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები ათქეში არიან, ჩვენ ყველა ვიცით ხომ კონკრეტულ სახელის დასახელებას და შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს. რატომ არ სწორდება დაგარალებულს? იმიტომ რომ დაგარალებული ცნობა იწვევს გარკვეულ ვალდებულებებს, შესაძლებელი კანონითაც კი ინფორმაციის მიწოდების შემდეგ ადვოკატის ძლევა უფლება გარკვეული საპროცესო ხონდება გააჭაროს. და აქ დღესაც წამოწობდით ამ ვთქვათ პარლამენტის წარმომადგენლებთან პროექტში თავიდან შეტანილი იყო დაგარალებულად ცნობის გადაწყვეტილებას იღებდა ამ პროკურორი ან მოსამართლე. ან მაგალითად თუ პროკურორმა ამჩნია დაგარალებულად პირდაპირ მიდიოდი მოსამართლესთან და ის ცნობდა მე დაგარალებულად თუ დავადასტურებდი რომ მე ვარ ეს ადამიანი რომელიც ზიანი მივიღე ხომ? ამ ვერსიაში ხა ამოღება უნდა მოსამართლე. ამბობენ რომ მოსამართლე ატომ იღებდეს ამას გადაწყვეტილებას. არა, ხან დაგარალების არანაირი უფლება არ აქვს. აქვს მოწმა მინიმუმ ინფორმაციის მიღების უფლება ხომ აქვს ბატონო გელა. ანუ აქაც ამაზე მიდის საუბარი რომ მე თუ პროკურორი დაგარალებულად ამცნობს. შესაბამისად ინფორმაციის მიღების უფლებაც მეკარგება რომ ვიცოდე პროცესი როდის გაიმართება. აი ახლა საპროცესო შეთანხმება აქცია გიორგი და ამ ქალბატონმაც მართლაც გაუკომართებული ფორმებით ხდება რა ჩვენთან. უამრავია შემთხვევა, როდესაც აი ამ საპროცესო შეთანხმების ფასად დამნაშავე, რეალური დამნაშავე გამოდის გარეთ და უდანაშაულო ადამიანი იხდის ხანგრძლივად ან უვადო თავისუფლების აღკვეთასაც, აი გიორგი გუჩიანის მაგალითია კლასიკური